ქართული სამხედრო ნებისმიერ 2008 წლის 7 აგვისტოს გაფრთხილების გარეშე ცხინვალის დაბომბვის დაწყებამ ესკალაცია ახალ დონეზე გადაიყვანა. სიტუაცია ღია და ფართომასშტაბიან ომში გადაიზარდა. ძიმე შეიარაღების და კასეტური ბომბების გამოყენება რამაც სერიოზული რისკი შეუქმნა მოქალაქეებს, წარმოადგენდა საქართველოს შეიარაღებული ძალების მიერ ძალის არაპროპორციულ გამოყენებას. თუმცა მის საკუთარ ტერიტორიაზე ნათქვამია ევროსაბჭოს მიერ 2008 წლის 2 ოქტომბერს მიღებულ რეზოლუციაში. ჩვენ შევეცდებით აღვადგინოთ აგვისტოს ომის დაწყების სურათი. თავარ კითხვას ცხინვალის რეგიონის მკვიდრი და ომის თვითმხილველი სოსო ვახტანგიშვილი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში არჩევნები და მედია. იანთაძე გადაცემაში მთავარი კითხვა. Товар კითხვა სოსო ვახტანგიშვილი უპასუხებს საღამოშდობის აბატონ სოსო. საღამოშდობის. როგორც უკვე აღვნიშნე დღევანდელ გადაცემაში, მინდა რომ აღვადგინოთ ის სურათი, რაც უძღოდა წინ აგვისტოს ომის დაწყებას. თქვენ როგორც თვითმხილველს, პირველ რიგში მინდა გკითხოთ, როგორ მივედით ომამდე? რადგან დაძაბულობა, სროლები იყო მანამდეც, არაკონტროლებადი ტერიტორიებიდან იბომბებოდა ქართული სოფლები. როგორ მივედით აი ომის წერტილამდე? მიესალმები ჩვენს მაყურებელს. ეს არის პირველეს ყოვლის ურთულესი საკითხი ჩვენი ქვეყნისათვის. მე მინდა სამძიმარი გამოთქვა იმ ოჯახებისადმი, რომლებიც დაიღუპნენ აი ამ კონფლიქტში, ამ ომში, ამ დაპირისპირებაში, და ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ოჯახი არის გლოვიარე მდგომარეობაში დღესაც. ეს არის ტრაგედია, როგორც ჩვენთვის, ისევე ყველა იმ საქართველოს მოქალაქისათვის, რომელიც იღებდა ამ ომში მონაწილეობას. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ომამდე ერთ დღეში არ მივსულოთ. ომის აი ეს კონფლიქტი, რომელიც მზადდებოდა აი ამ ტერიტორიაზე, ქართულოს ორი კონფლიქტი ზონაში, ფაქტობრივად გარკვეული წლების განმავლობაში იყო პროცესი და პირადად შემთთვის მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ ომი დაიწყო 91 წელს, იმიტომ რომ მე დევნილი ვარ ცხინვალიდან 91 წელს, ასე რომ გარკვეულწილად არიან ადამიანები, განსაკუთრებით ეს ხელისუფლება ყოფს დევნილებს, შევარდნაძის დევნილებად ყოფს საკუთარ დევნილებად, ასე ვთქვათ, და შემთთვის 91-ში დაიწყო ბუნებრივი, როდესაც სახლკარი დავკარგეთ, მამაპაპის საფლავზე ვეღარ გავდიოდით და ბუნებრივია სათვლა მხოლოდ ამ 8 აგვისტოზე და 2008 წელს კონფლიქტზე არ არის ჩემთვის პირადად. თუმცა კონკრეტულად ეს ესკალაცია, რომელიც ვიღებდი მონაწილეობას შერეული საკონტროლო კომისიის მუშათ პროცესში, მაშინ მარტივად ვისაუბრებ, ახლა ნახევარ საათში ალბათ ვერ ჩავეტევით და ყველა საქმეს ვერ ვიტყვით, მაგრამ იმ ძირითად მომენტებზე გავაკეთოთ აქცენტირება. შერეული საკონტროლო კომისია იყო ოთხმხრივი კომისია, იყო ქართული მხარე, სამხრეთ ოსეთის მხარე, ჩრდილოეთ ოსეთის და რუსეთის მხარე. ბუნებრივია ჩდებოდა კითხვა, რომ აი ამ ოთხი მხარიდან ერთი იყო დაუშვათ პოზიტიური ჩვენთვის და სამი იყო ნეგატიური, მაგრამ საქმე გახლდათ იმაში, რომ ამ ოთხი მხრი ოთხივე მხარეს ჰქონდა ვეტოს უფლება. და ამ შემთხვევაში საქართველოს მხარის ნებართვის გარეშე ერთი ჯავშან მანქანაც კი ვერ გადაადგილდებოდა იმ ბაზებიდან, რომელშიც ბაზირებული იყო ეს ტექნიკა. ამავე დროს ქართველი სამხედროები უშუალოდ ცხინვალის ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ, საერთო შტაბი იყო შექმნილი მართვისა და შესაბამისად გარკვეული ბერკეტები საქართველოს ხელისუფლებას გააჩნდა. მაგრამ მე, როგორც ერთ-ერთი მონაწილე აი ამ მოლაპარაკებების პროცესისა, მინდა გითხრათ, რომ როდესაც ხაინდრავა ხელმძღვანელობდა ამ პროცესს, მაშინაც უკვე შეიმჩნეოდა გარკვეული ხარვეზები ამ მოლაპარაკებების პროცესში. გარკვეულწილად უფრო დაიძაბა ეს ყველაფერი ბაქრაძის დროს, როდესაც ის გახდა დავით ბაქრაძე მინისტრი კონფლიქტების და რეგულირების დარგში, და გარკვეულწილად მინდა გითხრათ ისიც, რომ ბაქრაძის დროს თითქმის არც ერთი ხელშეკრულება, არც ერთი მოლაპარაკება წარმატებით არ დასრულებულა. ეს კონკრეტულად რას თვლით მთავარ ხარვეზად, რასაც უშვებდა ქართული მხარე? მე ფიქრობ, რომ ის რიტორიკა, რომელიც იყო დაუშვათ არასწორად შეფასებული რისკები იყო უპირველეს ყოვლისა. მე გაგახსენებ თუნდაც მიხეილ სააკაშვილის პირველი ვადით პრეზიდენტო არჩევნების დროს, იგი იმყოფებოდა დიდი ლიახვის ხეობაში, სოფელ თამარაშენში, და მან განაცხადა, რომ ეს არის ბოლო არჩევნები, სადაც ცხინვალის ან ჩვენი მოქალაქეები ცხინვალში არიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. ეს იყო 2003 წელს, თუ არ ვცდები, და შესაბამისად ეს იყო ის გზავნილი, რომლითაც უკვე გარკვეულწილად ამ ყველაფერმა ნეგატიურად
ერთად იმუშავა ქართულ მხარეზე. იყო იგივე ირაკლი ოქროაშვილის განცხადება. იყო ირაკლი ოქროაშვილის განცხადება. პრობლემა მხოლოდ არა მხოლოდ რიტორიკაში, თქვენ გახსოვთ რომ 2004 წელს ამავე დროს იყო გარკვეული საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება, უბრალოდ მაშინ მოხერხდა ის რომ გარკვეული ძალები განსაკუთრებით ზურაბჟვანია და მისი გარემოცვა ჩართული იყო აი ამ პრობლემის შედობიან გადაწყვეტის დროს და მათ მოახერხეს რომ შედობიანი იდეის ლობირება მოეხდინათ გარკვეულწილად და ესკალაცია აღარ განხორციელდა არც ერთი მხარე პრინციპში მაშინ ფართომასშტაბიანი კონფლიქტისათვის მზად არ იყო მაგრამ 2004 წლის მერე როგორც ცხინვალის მხარე ისე რუსეთის მხარეს ხელშეწყობით და ასევე ქართულ მხარემ დაიწყეს უკვე საკმაოდ სერიოზული მზადება იმისათვის რომ შესაძლებელი იყო შესაძლებლობა მოხდარიყო კონფლიქტი და აქედან გამომდინარე სამივე მხარე ცდილობდა რომ მზადყოფნა გამოეცხადებინა განსაკუთრებით 2004 წლის მერე იყო ეს ყოველივე მე ამასთან ერთად მინდა გითხრათ ისიც რომ ის ბაქრაძე ვახსენე წეგა რომელიც სამინისტროს ხელმძღვანელობდა და მას მე რამდენადაც ვიცი არაერთხელ გამოუთქვია ამ ფორმატთან დაკავშირებით შენიშვნები და შემდგომ უკვე როდესაც იაკობაშვილი მოვიდა ამ სამინისტროში პირველ-პირად მასაც ანალოგიური კურსის გაგრძელება დაიწყო მანაც და გახსოვთ ეს ცნობილი გამონათქვამი რომ კაკა მაკა ეს კაკა მოკდა ანუ ის ფორმატი შერეული საკონტროლო კომისიისა იყო უკვე მიუღებელი როგორც ჩანს აი ამ ხელმძღვანელი პირებისათვის და აი ამ მიუღებელმა და უშუალოდ ფორმატმა ეს მარტივად რო თქვა შეცდომებმა და იმ მიდგომებმა რომელიც იყო აი ამ მოლაპარაკებების პროცესში გამოიწვია ის რომ საკმაოდ სერიოზულად იძაბებოდა პერიოდულად კონფლიქტის ზონაში სიტუაცია ანუ ჩვენ დავკარგეთ ის ერთადერთი მართვის ბერკეტიც რომელიც თუნდაც ვეტოს უფლებას გვანიჭებდა და შემდეგ თუ გახსოვთ ბორის ჩოჩიევი რომელიც ოსურ მხარეს წარმოადგენდა მან განაცხადა რომ ის ახალ ფორმატს რომელსაც ჩვენ თავაზობდით იყო ესეთი ფორმულა 2+2+2 ის რომ საზოგადოებისათვის იყოს ცნობილი ეს გულისხმობდა რას რომ ესე იგი ის 4 მხრიანი ფორმატი შეცვლილიყო 6 მხრით და ამ 6 მხარეში უნდა ყოფილიყო ესე იგი თბილისი, ცხინვალი, მოსკოვი, ვაშინგტონი და გაერო და ეუთო ანუ ამ შემთხვევაში 4-დან უკვე 2 თვლიდნენ ჩვენი პოლიტიკოსები რომ პოზიტიური ხო მაგრამ ეს ბუნებრივად გამოიწვევდა ძველი ფორმატის დანგრევას და ახალ ფორმატში თუ ისინი ანუ მოწინააღმდეგე მხარე არ მიიღებდა მონაწილეობას უკვე უმართავ სიტუაციას ვიღებდა ეს რისკები არ იყო გათვლილი ნორმალურად თქვენი საუბრიდან გამომდინარე ამით რა გინდა თქვათ რომ როგორც ქართული ასევე ოსური და ასევე რუსული მხარეები პრინციპში შინაგანად უკვე მზად იყვნენ ომისთვის მე ვფიქრობ რომ პრინციპში ასე იყო ეს უკვე თუნდაც აი განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ერგნეთის ბაზრობის თემა თქვენ იცით რომ ბატონმა ბიძინამ განაცხადა გააჟღერა ერგნეთის ბაზრობის თემატიკა და მე ვფიქრობ რომ თუნდაც მოყვა შესაბამისი რეაქციები ხელისუფლების მხრიდან ბუნებრივია დაახლოებით 60-70% ეკონომიკის ახლა ცხინვალი არ იყო ისეთი მასშტაბის ქალაქი თქვათ სადაც დაუშვათ წარმოება იქნებოდა აყვავებული და აღორძინებული ძირითადად მოსახლეობა ერგნეთის ბაზარზე იყო მიბული და შესაბამისად სარგებლობდა ამ ეკონომიკური სარგებლით ასარგებლობდა საკუთარ ოჯახებს და როდესაც ეს არისო კანონიერი ეკონომიკური სარგებლობა კი ბატონო მაგრამ მე გეტყვით რომ ერგნეთის ბაზრობას არ ქონდა მხოლოდ ეკონომიკური მიზნები თქვენ იცით რომ პირველი კონფლიქტის დროს 91-92 წლის დროს პირველი რაც მოხდა და რაც ამ ბაზრობა მოახერხა ეს იყო ადამიანების ურთიერთობა ანუ ეს ამ ადამიანებს მიეცათ საშუალება ეკონომიკური ინტერესები გაშენებოდა და შესაბამისად ეკონომიკური ინტერესებს მოქონდა უკვე შერეული ოჯახები გარკვეული სამშვიდობოდან დობის აღდგენა რაც ყველაზე მთავარი იყო ამ ადამიანებს შორის და ბუნებრივია, როდესაც ახლა საუბარი არის ხელახლა თერგმთის ბაზრობის გახსნაზე, ეს არ იგულისხმება, რომ კონტრაბანდას უნდა შეუწყოს იმ ხელი, აქ უპირველეს ყოვლისა არის სახალხო დიპლომატიაზე საუბარი, ბატონ ბიძინას მიერ გაჟღერებული ეს ინიციატივა. ეს სხვა საუბრის თემაა, ბატონოს მოდით. და მე მინდა ვკითხო. მე მინდა ვკითხო იგივე ხელისუფლებას, თერგმთის ბაზრობა თუ ისე პოზიტიურ როლს შეასრულებს ადამიანების დაახლოებაში ერთმანეთთან და უშუალოდ დობის აღდგენის პროცესში ჩვენი ხელისუფლება წინააღმდეგია იმისა, რომ ეს საკითხი დგას იმდანაც რამდენად შეიძლება კანონიერ ჩარჩოში ერგნეთის ბაზრობის მოქცევა, თუმცა ეს ნამდვილად სხვა საუბრის და ძალიან საინტერესო საუბრის თემა. რაც შეეხება იმას, რომ მუდმივად იბომბებოდა ქართული სოფლები, გახსნილი იყო ცეცხლი, როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა აი ეს მუდმივი შეტევა ქართულ სოფლებზე იმის მცდელობა, რომ ქართული მხარე, ქართული ხელისუფლება რამენაერად ჩაეთრიათ ფართომასშტაბიან ქმედებებში? მე მიმაჩნია, იყო ამ პროვოციების მცდელობა, თუ ეს იყო ისეთივე თავდასმა ქართულ სოფლებზე, როგორიც ხდებოდა წლების მანძილზე და ჩვენ გვახსოვს იყო დროის მონაკვეთები, როდესაც განსაკუთრებით მწავდებოდა, შემდეგ ნელდებოდა შედარებით ეს კონფლიქტი. დიახ, მე მინდა გითხრათ, რომ ეს პერიოდულად დაბომბვა ჩვენი სოფლებისა, ჩვენი მოსახლეობის, ასე ვთქვათ, საომარ ვითარებაში ყოფნა, გარკვეულწილად იყო პროვოცირებული და სხვათაშორის ამას ამბობს ჰაიდე ტალიავინის დასკვნაც, რომ პროვოკაცია მოაწყო რუსულმა მხარემ, მაგრამ ფართომასშტაბიან აგრესიაში უკვე გადაზარდა არასწორმა ნაბიჯებმა, რომელიც ქართული მხარისგან იქნა გადადგმული. ანუ პროვოცირება
როდესაც ხდება შენ მაქსიმალურად როცა სახელმწიფოს პირველი პირი ხარ როცა ხელისუფლება გაქვს მაქსიმალურად თუ ეცადო ეს რისკები აცილო საკუთარ მოსახლებას მეც საძლიერ გასაგებია ქართული მხარის პასუხისგებლობა მაგრამ ან თქვენ ამბობთ რომ ეს იყო განსხვავებული შეტევა და იყო პროვოცირების მცდელობა განსხვავებით ადრინდელი შეტევებისგან აი ეს შეიძლება დადასტურდეს მე შემიძლია გითხრათ რომ პროვოკაცია წამოვიდა მასშტაბური პროვოკაცია წამოვიდა რომელსაც ქართულმა სახელმწიფოს მეთაურმა და ასე ვთქვათ ხელისუფლებამ ალღო ვერ აუღო და შესაბამისად პრევენცია ვერ მოახდინა იმ რისკებისა, რომელიც შემდგომში განვითარდა და იცით რომ ათეულობით სოფელი დაიკარგა და უამრავი ადამიანი არის მსხვერპლი ამ ყველაფერს. როგორი იყო რუსი სამშვიდობოების როლი ამ ვითარებაში? ეს იყო პროვოკაცია მხოლოდ ოსების მხრიდან თუ რუსებიც იღებდნენ მონაწილეობას? ბუნებრივია, უნდა ითქვას ერთი რამ, რომ როდესაც საერთოდ ზოგადად ეს კონფლიქტი როდესაც წარმოიშვა, აქ რუსული ფაქტორი არის უზარმაზარი. რუსეთს აქვს თავისი ინტერესები კავკასიაში და ბუნებრივი ამ ინტერესების გამტარებელი იქნებოდა და სხვადასხვა მანიპულაციებით ეცდებოდა, რომ ეს თავისი ინტერესი სრულყოფაში მოეყვანა. თუნდაც ავიღოთ ის მომენტი, რომ ის შეიარაღება, რომელიც შემოდიოდა უსულ მხარეს, საიდან მოდიოდა, მათ არ ჰქონდათ არც ტანკების და უქემეხების შენებელი ქარხნები, არ ჰქონდათ ის შეიარაღების და უშუალოდ რესურსი, რომ საიდან ერთადერთი საზღვარი რომელიც სამხრეთ ოსეთს ესე ვთქვათ პირობითად ესაზღვრებოდა, ეს იყო რუსეთი, ხო? ახლა ქართული მხარე არ მიაწვდა იმ იარაღს ბუნებრივია, ხო? ანუ ინსპირაცია და ბუნებრივი ხელშეწყობა რუსეთისგან ხდებოდა. მაგრამ მე კიდევ ვიმეორებ, ის რომ ესეთი მასშტაბური პროვოკაცია იგეგმებოდა ქართულ მხარეს უნასწოდნოდა და როდესაც და თუ არ იცოდეს კიდე უარესი, მაგრამ თუ იცოდა, რატო არ მოახდინა პრევენცია? მე მეცაც გეტყვით. ქართულმა ხელისუფლებამ იქ დარჩენილი მოსახლეობის წინაშე ჩაიდინა ხალატი. მიატოვეს ქალბატონები, ბავშვები, მოხუცები, რომლებსაც ექსტრემალურ სიტუაციაში სწრაფად გადაადგილება არ შეუძლიათ. იმ დროს, როდესაც ცხინვალიდან გაყვანილი იქნა ის ადამიანი, ეს კატეგორია, რომლებიც ქალები და ბავშვები და მოხუცები ძირითადად. არ მოხერხდა ეგივე და არ გააკეთეს იგივე კონფლიქტის ზონაში ქართულმა მხარემ. რატო არ მოხდა ეს? იგივე შეიძლება ითქვას გორის რაიონზე. გორის რაიონში, როდესაც შემოვიდა რუსული სამხედრო შენაერთები, ცხინვალის მხარე საზღვარი ადმინისტრაციული გადმოლახეს და წამო გორისაკენ აბსოლუტურად მომზადებელი იყო გორის საზოგადოება ამისათვის და ელემენტარულად ევაკუაციის გეგმაც კი არ არსებობდა. ის რეზერვისტები საერთოდ მეთაურებს ვერ პოულობდნენ და რა ვითარება შეიქმნა ზოგადად ყველას გვახსოვს. ეხლა ხელისუფლება ცდილობს წარმოაჩინოს და გადაფაროს რაღაც ისტორია სხვა ფორმით დაგვანახოს და თავი იმართლოს, მაგრამ როგორ უნდა იმართლოს თავი გოკა გაბაშვილმა, რომელმაც მიატოვა თქვენი კოლეგები ჟურნალისტები და გახსოვთ რომ თრიალეთის ტელევიზიაში იყო ცენტრი, სადაც თქვენი კოლეგები მუშაობდნენ და გამოიპარა იქიდან ელემენტარულად. 3 დღის განმავლობაში ვერ პოულობდნენ გორის გუბერნატორს ვარძელაშვილს და შემდეგ ხელისუფლება იძულებული გახდა ვინმე მაისურაძე მოეყვანა და რუსების გენერლებისთვის წარედგინათ რომ ეს იქნებოდა ახალი გუბერნატორი, მაგრამ სადღაც ეთყობა აღმოაჩინეს იმ პერიოდში ეს ჩვენი ესე ვთქვათ ვარძელაშვილი და მოიყვანეს და ხელახლა წარდგინება გაუკეთეს, ანუ დაფიქსირდა ახალი გვარი, ანუ გუბერნატორი ელემენტარულად ხელისუფლებამ არ იცოდა სად იყო. ამავე დროს როგორ მოიქცა სააკაშვილი ყველას კარგად გახსოვს. ასევე ცნობილია სია იმ მაღალჩინოსნების, რომლებმაც იმ პერიოდში დატოვეს საქართველოს. დიახ და ნახევარ მცდელობა საზღვარზე გადასვლის. დიახ და ნახევარი ხელისუფლება თუ მეტი არა კიდე უკვე ნაწილი გადასული იყო საზღვრის იქით და ნაწილი საზღვრის მიღმა იდგა და მობილურ ტელეფონებზე იყო ჩამოკიდებული, თუ კი დაიძრებოდა რუსეთი იგივეთი საკეთ გამოცდებოდა უსრულო სამხედრო შენაერთები, ესენიც იგივეს აპირებდნენ. დღეს ახლა უნდათ რო თვალში ნაცარი შეგვაყარონ, მაგრამ როდესაც ესეთ თემებზეა საუბარი, როდესაც ამხელად კივილებ, მეცაც გეტყვით, მე არ შემიძლია არ გითხრათ, ახლა გორის რაიონში არის ერთი სოფელი შენდის, სადაც უმაგალი თოგმირობა ჩაიდინეს ქართულმა ჯარისკაცმა, 17 ჯარისკაცი დაიღუპა აი ამ სოფელში და რამოდენიმე თვის წინ სააკაშვილი ბრძანდებოდა ამ იმ ტერიტორიაზე, ამ პატარა მემორიალიც არის გაკეთებული იმ დაღუპული ბიჭების ადგილას, სადაც ეს ტრაგედია მოხდა და სადღაც 20 მეტრში აუარა და ელემენტარულად არც კი დაინტერესებულა, არც კი უნახე, არც სურვილი არ გამოუთქია რომ მისულიყო და მუხლი მოეყარა და პატივი მიეგო იმ გმირებისთვის, რომელთა წინაშეც რუსულმა გენერლებმაც კი აღიარეს რომ ჩვენ გვეგონა რომ მთელი ბატალიონები ებრძოდა და თურმე სულ 17 ყოფილან. არა ინტერესებს ამ პიროვნებას. ამას ომიც კი თავის საკუთარ ანუ სააკაშვილის გულის ხო ომიც კი საკუთარი პიარისთვის უნდა რომ გამოიყენოს ასე რომ საზოგადოება არ უნდა შევიდეს შეცდომაში. მაგრამ მაინც მოდით დაუბრუნდეთ 7 აგვისტოს. კი ბატონო. თარიღს, როდესაც არაოფიციალური ინფორმაციით დაიწყო ცხინვალზე შეტევა და ეს მოხდა ასევე არაოფიციალური ინფორმაციით 22 საათსა და 35 წუთზე. დეტალების შესახებ ოღონდ სარეკლამო ბლოკის შემდეგ მთავარ კითხვას უპასუხებთ რეკლამის შემდეგ. თავარ კითხვას სოსო ვახტანგიშვილი პასუხობს. ბატონო სოსო, რა ხდებოდა ცხინვალში
და მთელ რეგიონში 7 აგვისტოს გვიან საღამოს. არაოფიციალური ინფორმაციით ცხინვალზე შეტევა დაიწყო 22 საათსა და 35 წუთზე, სწორედ 7 აგვისტოს. თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ რა მოვლენები უძღოდა ამ გადაწყვეტილებას წინ? მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ეს იყო ორმხრივი სრულები, ეს იყო 7 აგვისტომდე მუდმივად, ესე იგი ღამის რეჟიმში მიდიოდა საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება შეიარაღებული განსაკუთრებით ღამის პერიოდში, ვინაიდან იცით, რომ ეუთოს მისია მოქმედებდა და ფუნქციონირებდა ცხინვალში, და ბუნებრივია წამომწყები მხარის დაფიქსირება ბევრად უფრო ძნელდებოდა ღამის საათებში, ამიტომ ეს მხარეები განსაკუთრებით აქტიურდებოდნენ ღამის პერიოდში, როდესაც სრულის დაფიქსირება ფაქტიურად შეუძლებელიც კი იყო. მაგრამ ის რაც მე მახსოვს, მე მაშინ ქურთის ადმინისტრაციაში მუშაობდი მინისტრის მოადგილედ კონფლიქტების დარეგულირების დარგში, სწორედაც შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ სადღაც ღამის საათებში 11-ის ნახევარზე ამ პერიოდში ატყდა უზარმაზარი საშინლესი სრულა საარტილერიო და სხვა დანადგარებით, რომელმაც ამ დროს მივიყოფებოდი უშუალოდ ქურთაში. როგორ შეიტყეთ თქვენ 35-ის? ჩვენ გვესმოდა ბუნებრივია საკუთარი ყურით ის სროლები, რაც ხდებოდა აი ამ ტერიტორიაზე. დაახლოებით 7 კილომეტრით იყო ჯავის მიმართულებით ჩვენი სოფელი, სადაც ჩვენ ვიყავით და ყველანი სარდაფებში ვიყავით ბუნებრივია იმ პერიოდში, და ტელეგრამის გამავლობაში ასე გავათენეთ და 8 აგვისტოს ასე შევხვდით ფაქტობრივად. საიდან იღებდა ინფორმაციას რეგიონში მცხოვრები მოსახლეობა იმ პერიოდში? ინფორმაციის მიღება ძალიან ჭირდა, თუმცა ხშირად ირთვებოდა დენი, განსაკუთრებით ღამის საათებში ირთვებოდა დენი, ვინაიდან სამიზნე არ ყოფილიყო და უშეთესათო ის სახლი, ამიტომ მასიურად ხდებოდა ორგანიზებული ხდებოდა სინათლის შაქრობა და ამ პერიოდში ფაქტურად ძნელი იყო, მაგრამ ინფორმაციის მიღება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მობილური ტელეფონებით გარკვეულწილად ინფორმაციას ვიღებდი. თუმცა ეს რეჟიმი შეიძლება ქონდათ საშუალება ნაციონალური არხების მიერ გადმოცემული ინფორმაციისთვის გადევნებინათ? მე უკვე 8 აგვისტოს მე ვადევნებდი თვალყოს ნაციონალური არხებით. მე მახსოვს ძალიან კარგად შოთა უტიაშვილის განცხადება, თითქოს რუსეთის ჯარი ჩაკეტილი ყავს ჯავის ხეობაში და გარკვეულწილად ვაკონტროლებ სიტუაციას, და ეს ყველაფერი იყო ძალიან ბანკის სიმართლეს ის ინფორმაცია, რასაც გამოსცემდა ნაციონალური არხები და რაც რეალობაში ხდებოდა. ესე იგი ბუნებრივი არ შეესაბამებოდა, ვინაიდან ჩვენ მე პირადად იქ ვიყოფებოდი და ეს მოსახლეობაც იქ იყოფებოდა. როდესაც პანიკა დაიწყო, ეხლა მე შემიძლია გითხრათ, 8 აგვისტოს დაახლოებით 3 საათისთვის დაიწყო პანიკა. ადგილობრივმა ხელისუფლებამ, ასე ვთქვათ, იქ იყო რამოდენიმე ხელისუფლება, რამოდენიმე დონის ძალოვანი სტრუქტურები, აბსოლუტურად უყელა მიატოვა იქაურობა და ბუნებრივი ამან ქაოსი და არეულობა გამოიწვია, და ამ დროს მე ტელეფონით ვესაუბრე გოკა გაბაშვილს, რომელმაც მითხრა, რომ არაფერი არ არის ცუდად, ყველაფერი არის კარგად, ჩვენ ცხინვალს უკვე მთლიანად ვაკონტროლებთ და დაახლოებით 1 საათში 100-მდე ადამიანი შემოვა უკვე თქვენ სოფელში, და ისე რომ დააწყნარეთ ვითარება, მოსახლეობას აუხსენით, რომ არაფერი საპანიკო არ არის. ამ დროს ვითარება არის ფაქტიურად განსხვავებული, აბსოლუტურად სხვა რეალობა იყო. ახლა ჩვენ როდესაც ტელევიზორს უყურებდით რუსთავი ორის გადმოცემას ნორმალური ხარისხით ვიღებდით, ფაქტურად გვეგონა, რომ გარკვეულწილად საომარი მოქმედებები შორს იყო ჩვენი ტერიტორიიდან, სადაც ვიყოფებოდით. მაგრამ ისე სწრაფად მოხდა აი ამ სიტუაციის შეცვლა, შემდეგ უკვე ავიაცია ჩაერთო აი ამ პროცესში, და ამას საერთოდ დადგუნა უკვე მთელი ზოგადად აი სამხედრო სტრატეგიული გეგმა თუ კი რაღაც არსებობდა შემოშევებული, და ფაქტურად ჩვენი ძალოვანი სტრუქტურები გამოიქცნენ და სამწუხაროდ მიატოვეს დიდი ლიახვის ხეობაში, პატარა ლიახვის ხეობაში და ფრონის ხეობაში ჩარჩენილი მოსახლეობა. ეს იყო კიდევ მეორე ამ მოქალაქეებისადმი კონსტიტუციური უფლების, ძირითადი უფლების, სიცოცხლის უფლების დარღვევა. არავინ არ გააფრთხილა ეს ხალხი, რომ ელემენტარულად დაეტოვებინა, ბავშვები მაინც რომ გამოეყარათ. ეს იყო ყველაზე დიდი უბედურება, და მე არ ვიცი რა შეფასება შეიძლება მიეცეს, ზოგმა შეიძლება მას შეცდომა უწოდოს, ზოგმა თქვას, რომ აი რაღაც ფორს მაჟორული სიტუაცია იყო და ამის გამო ვერ მოახერხეთ აი ამ ადამიანების გაფრთხილება, მაგრამ ჩვენთვის არის ყველაზე მთავარი ფაქტი, კიდე უფალმა დაგვინდო, რომ ის რაც შესაძლო სხერფლე შეიძლება და ყოფილიყო ასეთი კიდევ მაინც რო არის. ბატონო, საინტერესოა ერთი მომენტი, ზუსტად რა მომენტში დაიწყო რუსული აგრესია, რა ვითარებაში დაიწყო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ვიდრე ამ თავარ კითხვაზე გამცემთ პასუხს, მინდა რომ თქვენც და მაყურებელმაც და მეც ასევე ერთად გავიხსენოთ, რას გადმოსცემდნენ იმ დღეებში ნაციონალური არხები. გთხოვთ რომ გაუშვათ ვიდეო. დაახლოებით 5 წუთის წინ ქართული საბჭო ბატალიონის სარდალმა მამუკა ყურაშუბა განაცხადა, რომ ბევრი თხოვნის შემდეგ მათ ბევრჯერ მოუწოდეს სეპარატისტებს, რომ შეეწყვიტათ ცეცხლი ქართული სოფლების მიმართ. სეპარატისტებმა ეს თხოვნა არ გაითვალისწინეს და ამის შემდეგ მხოლოდ საქართველოს მთავრობამ გადაწყვიტა, რომ აღადგინოს კონსტიტუციური წესრიგი კონფლიქტურ რეგიონში.
ესეი დაიწყეს სროლები, ეს სროლები გრძელდება უკვე кайხანია თქვენიცით ეს მომბეზრებელი არის ძალიან და ისედაც განცხადებაც მოისმინე ჩვენი სამხრივი მოთხოვნები რომ დამზარიყავით მოლაპარაკების მაგედაზე მაგრამ ამ ყველაფერს უკვე რეაქცია ეძლეოდა გამომდევნული სროლები იყო ქართულმა ძალოვან სტრუქტურებმა გადაწყვიტა კონსტიტუციური წესები აღადგინოს თელერეგიონში ანუ საომარი მოქმედებები ხა თუ არის სადმე ჩაგებული საომარი მოქმედებები და ყოველთვის არა დანაკარგები დანაკარგები არანაირი არ არის ყველაფერი მიდის გეგმის მიხედვით იმის შემდეგ რაც ოსმალ სეპარატისტებმა ცეცხლი გაუხსნეს ქართულ სოფლებს და მშვიდობიან მოსახლეობას საქართველოს ხელისუფლებას და სამთავრობო ჯარებს უნდა გაეცათ საკადრისი პასუხი და ეს ამ პასუხმაც არ დააყოლა შეიძლება ითქვას უკვე 2 საათია ქართული სამთავრობო ჯარები ბანფორმირებების ყველა პოზიციას ბომბავენ გახსნილია ინტენსიური ცეცხლი ამ დროს ცელდება ინფორმაცია რომ ქართული ქვედანაყოფები აკონტროლებენ 20 სეპარატისტების მიერ აქამდე კონტროლირებად 5 სოფელს ქართული ქვედანაყოფები უკვე 8 სოფელს აკონტროლებენ ამ წუთებში ინტენსიური სროლა მიმდინარეობს ცხინვალის გარეუბანში ზემო ნიქოსთან ზნაური სარაბუკი ხეთაგუროლო ატოცი ქვემო ოქონა დმენისი მუგუთი და დიდმუხა სეპარატისტების ბანფორმირებებმა დატოვეს თუმცა მანამდე იქ ინტენსიური სროლა მიმდინარეობდა სოფლები ამჟამად მთლიანად ქართული ქვედანაყოფების კონტროლს ექვემდებარება მათ თავიდან ბანფორმირებებისგან მუგუთი და დიდმუხა გაათავისუფლეს ეს დაახლოებით ღამის 2 საათზე მოხდა მოგვიანებით ქართული სამართლ დამცველები უკვე დმენისაც აკონტროლებდნენ ღამის 3 საათისთვის კი ატოცსა და ქვემო ოქონას დილის 4 საათისთვის ძალოვანებმა ცხინვალის შემოგარენის სტრატეგიული სოფლები ხეთაგუროვო და სარაბუკიც დაიკავეს ბადნოსოს როდის რა მომენტში დაიწყო უკვე რუსული არმიის თავდასხმა მე მახსოვს როგორც ესე იგი დაახლოებით იქნებოდა შუა დღის 12 ან პირველი საათი, როდესაც პირველი რუსული ავიაციის ბომბდამშენები დავინახე პირადად მე, რომლებიც ცხინვალის თავზე დაატრიალებდნენ და სხვათაშორის ჩვენ გვეგონა, რომ უკვე ფაქტობრივად ომის ფაზაში იყო გადასული ვითარება და ჩვენ გვეგონა, რომ ეს ბომბდამშენები ეკუთვნოდა ქართულ მხარეს, ვინაიდან ესეთი ინფორმაცია ჰქონდა, რომ ცხინვალს ჩვენ ვაკონტროლებდით, გარკვეული ნაწილი გაიღო ხოლო დარჩენილი ბანფორმირებებისა, ასე ვთქვათ და ბუნებრივია გამარჯვება ცოტა აღალდა და ამ დროს არავინარებდა და ბუნებრივია რომ რაღაცა ფორმით რუსეთი ჩაერთვებოდა ან კონფლიქტში ყოველ შემთხვევაში ასეთი ინფორმაცია ვრცელდებოდა რატო არ ეგონა და როგორ არ ეგონა ეს კიდე მეორე საკითხია თუმცა მე პირადად გარკვეული დროით ადრე დაახლოებით ერთი თვით ადრე ან ცოტა უფრო მეტი ხნით ადრე აი განსაკუთრებულად წინადგმობაც ჰქონდა და გარკვეული ანალიზის შემდეგ მივედი იმას ვთქვამდი რომ ეს ყველაფერი რაც ხდებოდა ეს კონფლიქტში გადაიზრდებოდა დაახლოებით პირველი საათი იყო როდესაც უკვე 12-დან პირველი საათი როდესაც უკვე რუსული ბომბდამშენები გამოჩნდნენ და ჩვენი პოზიციების დაბომა დაიწყეს უკვე ქალაქ ცხინვალში და მის შემოგარენში ისე რომ მე რაც ჩემი თვალით ნახე ის შემეძლე განვაცხადო მაგრამ რაც შეეხება იმ შეერაღებულ შენერთებს რომლებიც ცხინვალში იყვნენ განლაგებულნი მათ ჩვენ შეერაღება ჟეროვან წინააღმდეგობა ვერ გაუწიეს ფაქტიურად დაახლოებით რამოდენიმე საათში ისინი იყვნენ პოზიციებიდან ესე იგი განდევნილნი და ამ მხოლოდ ამის შემდეგ როდესაც უკვე ფაქტურად ესენი სრული კატასტროფის წინაშე იყო შემდეგ უკვე ცხინვალშიც კადრების ვრცელდებოდა თუ რა ვითარება იყო მთელი ხელისუფლება გაქცეული იყო ცხინვალისაც არც თვითონ კოკოვითი არ იმყოფებოდა ცხინვალში და ფაქტურად რომ არა რუსული მხარდაჭერა ბუნებრივია ეს ამ შეტევას ვერ გაუძლებდნენ მაგრამ რატო არ იყო ეს რისკები გართო ისა გათვლილი რატო არ ქონდათ ხელისუფლებას წარმოდგენა იმისა რომ რუსეთი დაუშვა ჩაერეოდა ამ კონფლიქტში თან მანამდე რამოდენიმეჯერ რუსეთმა ჩვენი საჰაერო სივრცე დაარღვია და ჯერჯერ პირველ ეტაპებზე ესენი მალავდნენ რომ მათი თვითმფრინავები იყო მაგრამ ბოლოს უკვე აღიარეს რომ მათი თვითმფრინავი იყო და თბილისში ვიღაცების ცხელი ტვინების დაუკებაცება უნდათ ამითი ანუ აჩვენეს რომ ჩვენ და აღიარეს რომ ჩვენ ვიყავით და აქედან გამომდინარე ესე იგი არ დავიხებთ უკან ეს ყველაფერი ეს რისკები უნდა ყოფილიყო გათვლილი ბუნებრივი ერთი მნიშვნელოვანი მომენტი კიდევ ეს არის თარიღი აგვისტოს ომის დაწყების თარიღად საქართველოს ხელისუფლებას და სხვათაშორის რუსეთის ხელისუფლებამაც აღიარეს 8 აგვისტო 2008 წლის 8 აგვისტო. ანუ დღე როდესაც დაიწყო უკვე რუსეთის მხრიდან შეტევა, როდესაც რუსეთმა გადმოულახა საქართველოს საზღვარი. თქვენი აზრი როგორია ამაზე? როდის დაიწყო სინამდვილეში აგვისტოს ომი?
მე ვფიქრობ, რომ ამაზე თვითონ ხელისუფლებამაც გასცა პასუხი, როდესაც გამოაცხადა, რომ 7 და 8 აგვისტო იქნება დაუშვათ მიტევების და თუ რაღაცა ტოლერანტობის დღე და დღეს და ხვალ, ასე იგი, შუჩი და ვაში. ეს აღიარება, რომ შუჩი დაიწყო. ბუნებრივია, ხო, ხელისუფლება ყოველთვის ამბობდა, რომ 8 აგვისტოს დაიწყო, მაგრამ რატომ დაუშვათ ეს ორი დღე რატომ მოიტანეს და რატო თქვის, რომ 7 და 8-ში ჩვენ აი ორი დღის განმავლობაში რაღაცა ფორმით უნდა ამ ძირითადი საკითხის გარშემო გავერთიანდეთ და რაღაცა პოლიტიკურ დისკუსიაში არ ჩავებათ ერთმანეთთან, ხო? რატო არის მაშინ 7 აგვისტო ხელისუფლების მე ოფიციალურად დასახელებული მაშინ გავხსენ პასუხი თვითონ. აგვისტოს ომის დასრულების შემდეგ ჯერ მსოფლიოში, შემდეგ უკვე საქართველოში გაჩნდა ალტერნატიული ვერსია ომის ისტორიისა. ამ ისტორიის თანახმად 2008 წლის ომი დაიწყო არაცხინვალზე შეტევი და ამის შემდეგ უკვე რუსეთის რეგულარული არმიის მიერ ჩვენი საზღვრის გადმოკვეთით, არამედ პირდაპირ რუსული აგრესიით, რომელიც შემდეგ უკვე დასრულდა ოკუპაციით. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შედეგიანი აღმოჩნდა ისტორიის გადაწერის აი ესეთი მცდელობა, ისტორიის, რომელიც ძალიან ცოტა ხნის წინ იყო და ჩვენ ყველას გვაქვს მეხსიერება? ვისგან მოდის ეს შეფასება, თქვენეული ვერსია, რომელიც თქვენ გზანეთ ქართული მხარისგან თუ წყარო რომელია, თუ შეგიძლიათ რომ? ეს არის ოფიციალური ვერსია, რომელზეც საქართველოს ხელისუფლებისგან გამომავალი ვერსია. ეს პირდაპირი აგრესია განახორციელა რუსეთმა, ხო? მე ფიქრობ უფრო, რომ ხო, ეს არის ოფიციალური ვერსია, რომელიც ვრცელდება, რომელსაც წერენ და რომელზეც საუბრობენ. საერთოდ როგორ არის, იცით, ძალიან მტკივნეული თემა არის ეს ყველა, ვიცით რა როგორ არის, მაგრამ სიმართლეს უნდა გაუსწოროთ თვალი, იმიტომ რომ სიმართლე მუდმივად იქნება წარსულში, წაწყვეტში და მომავალში სიმართლეს ვექტორი ყოველთვის გამოიმორჩეს, მაგრამ რეალობა და სასურველი სურვილი და რეალობა ერთმანეთისგან განსხვავდება, განსაკუთრებით აი ესეთ სიტუაციაში. მე პრინციპში მინდა გითხრათ, რომ ის რაც ჰაიდი ტალიავინმა გააკეთა მოკლევა, რომელსაც ფაქტობრივად რუსული მხარეც და სხვათაშორის ქართული მხარეც დაეთანხმა, აი ამ ვერსიის მომხრევა, ვინაიდან მან და მისმა კომისიამ საკმაოდ ხანგრძლივად და საკმაოდ სერიოზული მუშაობა გასწიეს აი ამ კონფლიქტის შესწავლისა და ანალიზის და ბუნებრივი შედეგების შესახებ და მე ვფიქრობ, რომ ის რაც ჰალი ალიავენის მიერ წარმოქმნილი ასე ვთქვათ ევროპელების მიერ ნამუშევარი ობიექტური რეალობა, რომელიც იქნა გადმოცემული, უფრო რეალურია, ვიდრე დაუშვათ სხვა შეფასებები. რა ვერსია ჟერა ცხინვალის რეგიონის მოსახლეობას? გულისხმობთ ჩვენ არაკონტროლირებად ტერიტორიაზე. ბუნებრივია, ისინი იდეოლოგიური წნეხის ქვეშ და საინფორმაციო წნეხის ქვეშ იმყოფებიან და მე ვფიქრობ, რომ ისინი აბსოლუტურად დარწმუნებულები არიან, რომ სააკაშვილმა დაიწყო ომი მათ ტერიტორიაზე და ბუნებრივია ამას ხელს უწყობს ეს მასობრივი საინფორმაციო საშუალებები, რომლებიც ამ თემატიკას იქაურ ტერიტორიაზე ავრცელებენ. და ჩვენი საუბრის ბოლოს ბატონოსო მინდა გკითხოთ შიდა ქართლის მოსახლეობის უკვე პოლიტიკურ განწყობაზე. თქვენ ხართ მაჟორიტარობის კანდიდატი გორის რაიონიდან ქართული ოცნების. როგორი განწყობა იქ, რადგან მართალია ციფრები ჩემთვის ნამდვილად არ არის ცნობილი, მაგრამ ვრცელდება ინფორმაცია, რომ დევნილთა შორისაც საკმაოდ არიან ხელისუფლების მხარდამჭერები. რა განწყობაა დღეს რეგიონში? ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს, რომ ვითარების ესკალაცია მოახდინოს, თუმცა მინდა გითხრა და ჩვენ მოსახლეობასაც ვიმართო, რომ მე პირადად ძალიან იმედიანი განწყობა მაქვს. ჩვენ გვაქვს ჩვენეული კვლევები, ჩვენ გვაქვს ჩვენი ძალიან ობიექტური ინფორმაცია, რომელიც ჩვენს კვლევებში. ჩვენს კვლევებში ჩანს, რომ მოსახლეობის დაახლოებით 70% თუ მეტი არა კიდე, ეს არის ყველაზე მცირე ციფრი, ეს არის კოალიცია ქართული ოცნების მომხრე. და მათ შორის მე მინდა გითხრათ ერთი ფაქტი დევნილებთან დაკავშირებით. გუშინ სააკაშვილი ბრძანდებოდა იმ ადგილას, სადაც ქვების კარალეთის დევნილთა ჩასახლებაში, სადაც ქვები ისროლეს და მან ასეთი სიტყვებით მიმართა მოსახლეობას, რომ თქვენ ყველაზე ღირსეული დახვედრა მოუწყეთ ყველაზე უხირს ადამიანებს, რომლებსაც საქართველოს სიყვარულის უფლება არ გააჩნიათ. ეხლა წარმოიდგინეთ, იქ იყო მისული გია ყარყარაშვილი, იქ იყო მისული მიბრძანებული ქალბატონი ლანა ღოღობერიძე, იქ იყო მიბრძანებული ბატონი კახიკალაძე და უამრავი სტუმარი და გამოდის, რომ ეს ადამიანები არიან საქართველოს წრები და მე მინდა გითხრათ, რომ სააკაშვილი მაქსიმალურად ცდილობს, რომ პოლარიზაცია მოახდინოს საზოგადოებაში და ძლიერი მართველი პოლარიზაცია საკუთარი ქვეყნის არ ახდეს. სააკაშვილი არის ძალიან სუსტი, სააკაშვილის მართველობის ზენიტმა გადაიარა და ფაქტიურად სააკაშვილი არის გუშინდელი დღე და აქედან გამომდინარე იგი ცდილობს, რომ რაღაცა ფორმით, რაღაცა კუთხურობის დაპირისპირებითაც კი იცით, სვანეთის ინციდენტი მაქსიმალურად შეეცადოს, რომ აქედან რაღაც არგებელი ნახოს, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ქართლშიც, სამეგრელოშიც, სვანეთშიც და საქართველოს ყველა კუთხეში ჩვენი საზოგადოება არის ძალიან ბრძენი და ძალიან კარგად აფასებს
ამდგებს სიტუაციას. ეხლა თუ ამ რეჟიმის პირობებში ვერ გამოხატავენ იმას თუ რეალობაში რა ხდება და ანუ რეალური განწყობები როგორი აქვს საზოგადოებას, ამას თავისი ობიექტური მიზეზები გააჩნია, მაგრამ დევნილების განწყობას რიცხვი. Да да, რაც შეეხება დევნილებს. თქვენ არ ვიცი როგორ ფიქრობთ, მაგრამ მე მაგალითად მიმაჩნია, რომ გორში დევნილების უბნებზე ჩვენ არჩევნებს მოვიგებთ. Და ამას მაძლევს ობიექტური ინფორმაცია, რომელიც გამაჩნია და მეცაც გეტყვით გუშინ. ანუ მცდარია ინფორმაცია, რომელიც ცელდება იმის შესახებ, რომ ხელისუფლების მომხრეები არიან. ველაზე ბევრი მათ შორის. ველაზე შევიწროებული ნაწილი, სოციალური საზოგადოებრივი ფენა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არსებობს, ეს არის დევნილები, რომელიც ცელდება. თუმცა წლების მანძილზე ისინი ითვლებოდნენ არჩევნებზე ხელისუფლების მხარდამჭერებად. მე გეტყვით ესეთ შეფასებას, ეს დევნილები, რომლებიც ახლა იღებენ მონაწილეობას თვითმართველობის არჩევნებში, ნაკლებად იყვნენ ჩართულნი, ბუნებრივია, მაგრამ 2008 წლის მერე პირველი საპარლამენტო არჩევნები არის, რომელშიც უკვე დევნილების მდგომარეობაში მიიღებენ მონაწილეობას. ხოასე. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ გუშინ სააკაშვილი ბრძანდებოდა კარალეთის შესახლებაში, კიდევ მაგას უბრუნდები. დაახლოებით 300 კაცამდე იყო იქ თავმოყრილი საზოგადოება. ამ 300 კაციდან დაახლოებით 150-180 კალდათ მიყვანილი. Да, тлеарат каралетის დასახლება არის დაახლოებით 500 ოჯახი. 500 ოჯახი და თითო კაციც რო გამოსულიყო და უშათ უკვე ზოგადად უკვე ის შეივსებოდა ის მასა და თვალსაჩინო გახდებოდა დევნილების რაოდენობა. დევნილები არ მივიდნენ სააკაშვილთან შეხვედრაზე. Да ის ადამიანები, რომლებიც უმრავლესობას წარმოადგენდნენ მაისურებში ჩაცმულები, არ იყვნენ დევნილები, ესენი იყვნენ მიყვანილები, როგორც ჩვევია სააკაშვილს მარტო ვერ გადაადგილდება და ანალოგიურად იქაც კი მიიყვანა ეს ადამიანები, რომლებიც მუდმივად თანდასდებენ მას ყვითელი ავტობუსებით, ხო? Да გეუბნებით რომ 120-150 კაცზე მეტი დევნილი კარალეთის შესახლებიდან სააკაშვილთან შეხვედრაზე არ გავიდა. მიუხედავად იმისა რომ მე მაქვს ინფორმაცია, თითოეულ ოჯახს ჩამოუვარეს კარდაკა და სხვადასხვა ჩასახლებებში მაცხოვრებელ დევნილებს ანალოგიურად ახლომახლო არის რამოდენიმე ჩასახლება დევნილებისა, ვერხვების ჩასახლება არის ბერბუკის ჩასახლება და ასე შემდეგ. ყველა ოჯახში შევიდნენ და უთხრეს რომ პრეზიდენტთან მისულიყვნენ და შეხვედრაში მიიღოთ მონაწილეობა. 120-150 კაცზე მეტი ვერ მოახერხა ნაციონალურმა მოძრაობამ და პრეზიდენტმა სააკაშვილმა რომ მიეყვანა მასთან შეხვედრაზე. ეს არის ობიექტური რეალობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. სოსო ვახტანგიშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას გადაცემაში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ იანთაძე უპასუხებს მთავარ კითხვას. ბატონო, ეს დიდბოდიშ გიხდით ტექნიკური ხარვეზისთვის. თქვენ რეალურად წარმოადგენთ მეოთხე ხელისუფლებას, დაიბრუნეთ ეს ნოემსახურებით პირველ და მეორე ხელისუფლებას, მოემსახურეთ საზოგადოებას და თქვენ ხალხს. ძალიან ბევრი იქნება დამოკიდებული თქვენს პოზიციაზე. ეს არის მცირე ნაწყვეტი მიმართვიდან, ასე მიმართა ბიძინა ივანიშვილმა გუშინ ჟურნალისტებს. რამდენად რეალისტურად მიგაჩნიათ ის, რომ დღეს მართლაც შეძლოს მედიამ მეოთხე ხელისუფლების როლის და ფუნქციის შესრულება? მოგესალმებით. პირველ რიგში ვიტყვი, რომ პირველად ვარ ამ გადაცემაში სტუმრად და წარმატებებს გისურვებთ. თქვენ გვენ დიდი მონოპოლარი არის ეს გადაცემა ჩვენი საზოგადოების, რაც შეეხება მედიას. მე ვფიქრობ, რომ ქართულ მედიას მეოთხე ხელისუფლების როლი გულწრფელად ჯერ არ შეუსრულებია. ეს დრო ჩვენ კიდევ წინ გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ მედიამ ძალიან დიდი როლი შეასრულა გარკვეული წლების განმავლობაში, დაწყებული ვთქვათ იმ პერიოდიდან, როდესაც ჩევარდნაძე დაბრუნდა საქართველოში და როდესაც მისმა მინისტრებმა არიცოდნენ, რომ უნდა იკითხონ გაზეთები და რომ ეს მნიშვნელოვანია მათზე, რას წერენ გაზეთებში. მე ძალიან კარგად მახსოვს ის დრო, როდესაც გამოქონდათ ამბები მთავრობის ხდომიდან, რომ ჩევარდნაძე ეკითხებოდა თავის მინისტრებს, თქვენ წაიკითხეთ ეს სტატია, არ წაიკითხეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა წაიკითხოთ. და იმ პერიოდიდან მოყოლებული, მედია ცდილობდა, რომ მართლაც ყოფილიყო გავლენიანი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, დემოკრატის ხარისხი მაშინ მეტი იყო და მედიის თავისუფლების ხარისხიც მეტი იყო, რა ძალიან კარგად ჩანდა საგამოძიებო ჟურნალისტიკის წარმატებებში, მაინც არ იყო მედია მთლიანად თავისუფალი პოლიტიკური ინტერესების. 2001-2002 წლებში ვერ ასრულებდა ის თქვენი აზრით მეოთხე ხელისუფლების? არა, მე მგონი ვერა, იმიტომ რომ ყოველთვის მედია იქნება ვიღაცის პოლიტიკური ინტერესის გამწარებელი, სანამ ეს არ იქცევა დამოუკიდებელ ბიზნესად. საქართველოში ყოველთვის იყო ბუნდოვანი, რა ფული იდებოდა მედიაში, განსაკუთრებით ტელევიზიებში, და ეხა ნელ-ნელა იჭრება ეს პრობლემა, როდესაც კანონიც უკვე ისეთი არის, ჩვენ სახელები და გვარები მაინც ვიცით, ვის ეკუთვნის ტელევიზიები, და ნელ-ნელა შეიძლება ფინანსების გამჭვირვალების საკითხიც გადაიჭრას. მაგრამ მთავარი მაინც არის ის, რომ ქვეყანაში სანამ არ იქნება დამოუკიდებელი ბიზნესი, მანამ ჩვენ არ უნდა ველოდეთ, რომ მედია შეასრულებს მეოთხე ხელისუფლების ფუნქციას. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ იმის გამო, რომ დღეს მედია მფლობელები არიან გამჭვირვალეები, იმის გამო, რომ საკანონმდებლო ბაზა არის სხვა,
დღეს უფრო ახლოს არის მედია თავის მთავარ ფუნქციასთან, ვიდრე იყო იგივე 2000-იან წლებში? არა, ნაფთვილად ასე არ ფიქრო, ფიქრო პირიქით, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებამ შეძლო, რომ გარკვეული ცვლილებები შევიდა კანონმდებლობაში ისეთი, რაც არის მნიშვნელოვანი, რეალობა არის სრულიად სხვა. თვითონ კანონი სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებ, რომელიც 2004 წლის ზაფხულში იქნა მიღებული პარლამენტის მიერ, არის ძალიან კარგი ლიბერალური კანონი, იცავს ჟურნალისტის ინტერესებს, მის უფლებებს, მაგრამ რეალობა არის სრულიად სხვა და კანონმდებლობა არის სხვა. რა არის რეალობა? რეალობა არის ის, და ვიცით ყველამ ძალიან კარგად, რომ საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაში გადამწყვეტ როლს ახდენს საერთო ეროვნული ტელევიზიები. და აი საერთო ეროვნული ტელევიზიები კი არის განკონტროლებული ხელისუფლების მხრიდან და ძირითადად არის არა სიმართლის მიმტანი ხალხამდე, არამედ პროპაგანდის მიმტანი, რა ძალიან კარგად ჩანს არჩევნების შედეგებში. კი, ამას ვიტყვე, ესე იგი, ეს სამწუხაროდ არის ისეთი ალგორითმი, რომელიც სულ მუდმივად გაზდებს ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებას. იმის გამო სწორედ, რომ მედია არის მუდმივად ძლიერი სახელისუფლო პარტიის ინტერესების მატარებელი, ანუ ის მედია, რომელიც მიეწოდება ყველა ოჯახს, შედეგი გვაქვს ის, რომ არჩევნებში ყოველ შემთხვევაში იქმნება ამის ილუზია, თუ მართლა ესეა, ეს არავინ არ იცის რამდენიმე ადამიანის გარდა, ადამიანები მიდიან და არჩევნების დღეს ხმას აძლევენ, ბევრი ადამიანი ხმას აძლევს სახელმწიფო პარტიას. ნებისმიერ პარტიას არ აქვს მნიშვნელობა, რომელი იქნება ხელისუფლებაში. და შემდეგ უკვე აღმოჩნდება ხოლმე, რომ ეს არჩევანი არ იყო ინფორმირებული არჩევანი, რომ ეს პარტია ან ეს ლიდერი არ იმსახურებდა ასეთ დიდ მხარდაჭერას, და ამიტომ ხდება სწორედ, რომ ჩვენ ვერც ერთხელ კონსტიტუციურ ვადაში ვერ შევცვალეთ ხელისუფლება. ყოველთვის იძულებული ხდებით, რომ რაღაც პოლიტიკური კატაკლიზმების ფონზე შევცვალოთ ხელისუფლება, იქნება სამოქალაქო ომი, თუ იქნება მშვიდობიანი რევოლუცია. ყოველ შემთხვევაში მე მგონია, რომ მედიის როლი არის განსაზღვრული იმაში, რომ ჩვენ კონსტიტუციურ კალაპოც ვერ დაუბრუნეთ პოლიტიკური პროცესი. დღესაც ასია, ქალბატონოია, დღესაც არ არის ინფორმირებული მოსახლეობა, რადგან პრინციპში არსებობს არაერთი ალტერნატიული საშუალება ინფორმაციის გავრცელების, არსებობს სამი არხი, რომელიც გადასცემს ალტერნატიულ ინფორმაციას და რომელიც მე მგონი დღეს უფრო მეტად არის ხელმისაწვდომი, ვიდრე იყო თუნდაც ერთი წლის წინ. როგორ ფიქრობთ, დღესაც ასეთივე ვითარებაა მოსახლეობის ინფორმირებულობის თვალსაზრისით და დღესაც ასეთივე არჩევანს გააკეთებს მოსახლეობა, როგორც გააკეთა თუნდაც ადგილობრივ არჩევნებზე? ადგილობრივ არჩევნებზე ინფორმაციის ხელმისაწვდომობა იყო გაცილებით უფრო დაბალი ხარისხის, ვიდრე არის დღეს. რა თქმა უნდა, ჯერთი ინტერნეტზე ხელმისაწვდომობა იზრდება, მეორეც რა თქმა უნდა, ინფორმაცია ჟონავს თბილისიდან რეგიონებშიც, გარდა ამისა არსებობს თეფშები. თეფშების რაოდენობა, რომელიც მოიმატა. თეფშების რაოდენობა, რომელიც მოიმატა, ზოგან მოიმატა, ზოგან არ მოიმატა, ესეც უნდა ვთქვათ, მაგრამ არსებობს მაინც სამი არხი, რომელიც მიეწოდება ყველა ოჯახს და რომელიც არის ხელმისაწვდომი ყველასთვის. ახლა ერთის არ არის ხელმისაწვდომი. სამი არხი. ნაციონალური არხებს გულისხმობთ, ახ. ხო, ახლა საბედნიეროდ რამდენიმე დღე არის უკვე, რაც სხვა არხებიც ალტერნატიული არხებიც ხელმისაწვდომი გახდა, მაგრამ არა ყველასთვის ისე. ესეც უნდა ვთქვათ, მე მაგალითად ვიყავი ზუგდიდში, სადაც მითხრეს, რომ 300 თუ 400 ოჯახი არის ხელმომწერი მათი საკაბელო ტელევიზიის. ანუ ამჯერად 300 და თუ 400 ოჯახს ექნება მეტი ინფორმაციის მიღების საშუალება. ასევე გურჯაანიდან და ამერიკის დღეს შევა მეგობრებმა და რო ვკითხე, ვთქვათ, რამდენ ადამიანს მიუწვდება ხელი ახალ პროგრამებზე, მითხრეს, რომ დაახლოებით 300 ოჯახს. ანუ ფაქტობრივად, როგორც ჩანს, ეს არის ის, რაც თითოეულ ქალაქში მიემატება, ნუ დაახლოებით ეს რაოდენობა. რაც თბილისში გაიზარდა თბილისში კვეთრად. აი ახლა ვიტყვი ერთ რამეს, თბილისისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ მასკერის პრინციპის ამუშავება. თუმცა თავიდან ჩვენ ესე ვხედავდით, რომ ეს რეგიონებში უფრო მნიშვნელოვან ეფექტს მოიტანა, მაგრამ ჩვენი ორგანიზაცია სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი ფონდღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით ახორციელებს მონიტორინგს ტელევიზიების. ეს არ არის კლასიკური მონიტორინგი, ჩვენ პრიორიტეტულ თემებს ვიკვლევთ და აღმოჩნდა ერთი ძალიან საინტერესო რამ, რომელსაც ახლა მაინდამაინც არ განვაზოგადებ, ჯერჯერობით გეტყვით, რაც არის ფაქტი და დრო რო გავა, მე კიდე დავაკვირდებით და თუ თქვა სხვა სურათ იქნება, ამასაც ვიტყვით. ფაქტობრივად გამოვიდა, რომ რომელი ტელევიზია არ უნდა იყოს ყველაზე უფრო ინტენსიურად რა თემასაც აშუქებს, მერე მოსახლეობაც თბილისის მოსახლეობა ამბობს, აი ეს თემა არის მნიშვნელოვანი. მაგალითად, როდესაც პრეზიდენტის ვიზიტი რეგიონებში შეხვდებოდა ძალიან ინტენსიურად, ვთქვათ, ტელეკომპანია იმედის მიერ ან პირველი არხის მიერ, ხალხი ამბობდა, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა. მაგრამ როგორც
კი პრეზიდენტის ვიზიტმა რეგიონებში შეწყვიტა პრიორიტეტულ თემად ყოფნა და შემდეგ ხალხს რომ ვკითხეთ აბა თქვენთვის რა თემებია მნიშვნელოვანი მეოთხე ადგილზე გავიდა პრეზიდენტის ვიზიტი რეგიონებში თან რა თქმა უნდა მოსახლეობა რომელსაც ვეკითხებით არ არის ინფორმირებული იმის შესახებ რომ რაღაც ქულების მიხედვით არის ეს თემები ჩამოწერილი და აქედან მე გავაკეთე დასკვნა რომ მაინც ძირითადად სილქნეტის მოსახლეობა აქამდე ქმნიდა ამ პრიორიტეტულ თემებს ანუ საზოგადოება კი არ კარნახობს ტელევიზორს, ტელევიზები კარნახობენ და ეხლა მგონი მდგომარეობა შეიცვლება სწორედ იმის გამო, რომ ყველა თბილისში უკვე ხელი მიუწვდება ალტერნატიულ ინფორმაციას. ის რომ ტარდება არამხოლოდ თქვენი, არამედ კიდევ რამდენიმე სახის მედია მონიტორინგი, ქალბატონო, რაც ფინანსდება სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. თქვენი აზრით, თავის მხრივ, გასაგებია რომ თქვენ შეისწავლით იმას, რა ხდება რა პროცესებია მედიაში. თავის მხრივ თუ ახდენს თქვენი აზრით გავლენას თვითონ მედიის ფუნქციონირებაზე, თუ შეიცვალა რაიმე მაგალითად ტენდენციების სახით ნაციონალურ არხებზე. თუმცა მოდით ამ თემაზე ვისაუბროთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, რეკლამის შემდეგ იანთაძემ თავარ კითხოს უპასუხებს. თავარ კითხვას იანთაძე პასუხობს. ქალბატონო, თავის მხრივ მედია მონიტორინგი და არაერთი მედია მონიტორინგი, რომელიც მიმდინარეობს წინა საარჩევნო დაკვირვების სახით, რა გავლენას ახდენს თვითონ მედიაზე, მაგალითად ნაციონალურ არხებზე, რა შეიცვალა? რადგან ჩემი ინფორმაციით არც ток-შოუები დაწყებულა, არც დაუშვათ პოლიტიკური აქცენტების შეცვლილა. არსებობს კლასიკური მონიტორინგის განმახორცელებელი რამდენიმე ორგანიზაცია და ახლა ძირითადად დავეყნები მათ მონაცემებს, იმიტომ რომ ჩვენი მონიტორინგი ცოტა სხვანაირია. ისინი ამბობენ, რომ და ეს თვალსაჩინოა სხვა შორის, რომ პირველი არხი ძალიან შეიცვალა ივნისის თვიდან. პრაქტიკულად პირველი არხის მთავარი თემა გახდა საარჩევნო თემები და არა ვთქვათ მიმდინარე ამბები, ისინი რაღაცნაირად უფრო მეტ განმარტებით ვით სამუშაოს ატარებენ ხა მოსახლეობასთან და არ ვიცი რამდენ რა არის რეიტინგი პირველი არხის ამის შემდეგ, მაგრამ ფაქტი არის, რომ მათი პრიორიტეტული თემები სხვა არის და დაბალანსებული ეთერი აქვთ და პირველ არხს ნამდვილად დაეთყო, რომ უბრალოდ მისი კონცეფცია, მისი შინაარსი შეიცვალა ბოლო აი ივნისიდან მოყოლებული. მაგრამ რაც შეეხება რუსთავიორს და იმეც, ასევე ერთხმად მომისმენია იმ ადამიანებისგან, ვინც მონიტორინგს ატარებს, რომ და უფრო მეტად დაემსგავსნა რეალტივის იმ შემდეგ, რაც ყოველ ორ კვირაში ერთხელ ცხადდება ამ მონიტორინგის შედეგები. ანუ მათთვის პოზიტიური კუთხით არაფერი არ შეიცვალა, მაგრამ პირველი არხის შემთხვევაში ნამდვილად შეიცვალა პოზიტიურად. გასაგები არხების მდგომარეობა, მაგრამ საინტერესო ტენდენციები იკვეთება თვითონ ჟურნალისტებს შორის და მედია საშუალებებს შორის ურთიერთობებში. ну არ შემიძლია არ გესაუბროთ ამაზე. ახალი ტიპის ჟურნალისტები გაჩნდნენ, როგორც ჩასაფრებული ჟურნალისტები, ალისტრახოს ტიპის ჟურნალისტებს გულისხმობ, რომლებიც ხშირ შემთხვევაში არიან საერთოდ გაურკვეველი ადამიანები და გაურკვეველია, რომელსა ინფორმაციო საშუალებას წარმოადგენენ, ხშირად არიან ისინი რეალ ტიპის წარმომადგენლები ამ მედია საშუალების, დადიან დაყვებიან სხვა არხის ჟურნალისტებს, ხშირ შემთხვევაში ეს არის მეცხრე არხი, ეს არის სააგენტო ინფო 9 და ცდილობენ მათზე ზეწოლას. ვინ მართავს ამ პროცესს, რადგან მე პირადად მრჩება შთაბეჭდება, რომ ეს არის ძალიან მართული პროცესი? ხო, რა თქმა უნდა, ეს პროცესი გავს ძალიან მართულს, მაგრამ ერთი რამე მინდა ვთქვა. ეს კი ფაქტობრივად საქართველოში ახლა ვინც თავის თავ ჟურნალისტს უწოდებს, შეიძლება ეს ადამიანები სამ ნაწილად დავყოთ. პირველი არის ის გუნდი, რომელიც ძალიან უფრთხილდება საზოგადოების ნდობას და ამიტომ ცდილობს, რომ სტანდარტი დაიცვას ხანგრძლივად, იმიტომ რომ სწორედ ეს არის ნდობის პირობა. მეორე ჯგუფი არის ის, რომელიც არ ფიქრობს მაინდამაინც სტანდარტ, მაგრამ ყველა შემთხვევაში რჩება კანონის ფარგლებში, იმიტომ რომ კანონი სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებ ძალიან ლიბერალურია და ბევრის უფლებას აძლევს ჟურნალისტს, მაგალითად კანონში არც დაწერილია, რომ მასალა უნდა იყოს დაბალანსებული, ან თვლის თქმა არ შეიძლება. ამიტომ არის რაღაც გარკვეული ნაწილი, რომელიც სტანდარტს არ დაგიდებთ, მაგრამ კანონის ფარგლებში ეტევა ყოველ შემთხვევაში და არის მესამე ნაწილი, აი რაც თქვენ ახლა ძანეთ, სწორედ ის ნაწილი, რომელიც არღვევს როგორც სტანდარტს, ასევე კანონს. არ შეიძლება, რომ ადამიანი მუდმივად არღვევდეს პროფესიულ სტანდარტს და მუდმივად არღვევდეს კანონმდებლობას და არავის ეს არ აინტერესებდეს, თუ ეს ადამიანები არ არიან პოლიტიკურად მოტივირებულები და თუ მათ უკან ადგანენ ის ძალები, რომლებსაც შეუძლიათ ადამიანებს პასუხი მოთხოვონ კანონის დარღვევისთვის. მით უმეტეს ჩვენ დროში, როცა ყველაფერზე პასუხი მოთხოვონ ადამიანებს. მაგრამ მათი ასეთი ქმედება რა მიზანს ემსახურება თქვენი აზრით? რადგან უმეტესწილად მიუხედავად პოლიტიკური ორიენტაციისა, საზოგადოების
ხელისუფლების დიდი ნაწილი სწორედ მათზე ღიზიანდება და არა იმ ჟურნალისტებზე, რომლებსაც ისინი დასდევენ. საქმეც ის არის, რომ მათი მიზანი არავითარ შემთხვევაში არ არის ის, რომ საზოგადოების ნდობა მოიპოვონ. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გავაცნობიერეთ, რომ მათი მიზანი არის, რომ შეუშალონ ჟურნალისტებს ხელი თავისი პროფესიული საქმიანობის შესრულებაში და აიძულონ ჟურნალისტები, რომ მათ დაკარგონ თავისი და ისინი მათ დატოვონ სტანდარტი და გავიდნენ სტანდარტის ჩარჩოდან. ეხა ის მაგალითად რაც მოხდა ნანა ფაჟავასთან დაკავშირებით, ხო, იყო სწორედ ეს შემთხვევა, როდესაც ჟურნალისტმა დატოვა სტანდარტის ჩარჩო და მოიქცა ისე, როგორც იქცევიან აი მესამე ჯგუფის ჟურნალისტები. შეძლეს გამოეყვანათ. გამოეყვანათ, დიახ, მდგომარეობიდან ჟურნალისტი და ეს არის მათი ფუნქცია. დავუშვათ, როდესაც ადამიანი ვერ გამოიყვანეს მდგომარეობიდან, მაგალითად ეკატერინე დუგლაძე, ხო, ჩვენ უყურებთ ახლა სერიალივით ამ ახალგაზრდა ქალის პროფესიულ საქმიანობას და უბრალოდ მის ცხოვრებას, ხო? ბოლოს მე როცა ვნახე ეთერით ეკატერინე დუგლაძე პირადად არ ვიცნობ სამწუხაროდ, მას უკვე ჩემ თვალში ქონდა ნატანჯი ადამიანის სახე. იცით, ეხლა ეს არის საყურებლათა ძალიან ძნელია, ვთქვათ, როგორი ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ არის ეს ადამიანი მოქცეული და როგორი ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ არის. საყურებლად არის ძნელი და მithumedes ეხლა ძნელია მის ადგილას ყოფნა, როცა ყოველ ჯერზე როცა სახლიდან გამოდის, ფიქრობს იმაზე, რომ ვინ დახვდება და ვინ როგორ შეურაცხყოფას მიაყენებს მათ შორის ოჯახის წევრების თანდასწრებით, ხო? ამიტომ ეს არის ძალიან მძიმე მდგომარეობა ადამიანებისთვის, მათ ნებისმიერი ჩვენი კოლეგისთვის რეგიონში, რომელმაც იცის, რომ შესაძლებელია ხელი შეუშალონ და შეურაცხყოფა მიაყენონ პროფესიული მოვალეობის შესრულებისას. სხვათა შორის, მე პირადად რაღაც ამის გავსი ჩემს თავზე მაქვს გადატანილი და ნამდვილად ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან ძიმე მდგომარეობა ადამიანისთვის. ვეღარ ასრულებს შენს ფუნქციას და ვერ მუშაობ ისე, როგორც იმუშავებდი სხვა შემთხვევაში. მაგრამ თვითონ აი ამ ჟურნალისტებს ბჭყალებში, რომლებიც ამას ჩადიან, თქვენი აზრით რა მომავალი აქვთ შემდეგ? აბსოლუტურად არანაირი ამ პროფესიაში. აბსოლუტურად არ აქვთ მომავალი. ამიტომ, როდესაც ბიძინა ივანიშვილი საუბრობდა იმის შესახებ, რომ ჟურნალისტებმა არ უნდა დაკარგონ მომავალი თავისთვის და თავისი შვილებისთვის, ალბათ ამას გულისხმობდა სწორედ, რომ ამ ადამიანებს ახლა თავის პროფესია, ეს არც ვიცით მათი პროფესია არის თუ არა, ესე საიდან მოხვდნენ ახლა ჟურნალისტიკაში, არ ვიცით, ხო, მაგრამ ამ ადამიანების ქცევამ შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს ავნოს, გაცილებით უფრო მეც, ვიდრე არის კონკრეტული ეკატერინე დუგლაძე ან კონკრეტული ნანა ფაჟავა. ამიტომ კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ადამიანები არიან სწორედ იმისთვის ამ ველზე შემოსული, რომ ჩვენ ჩვენი საქმე ვერ გავაკეთოთ და საზოგადოების ნდობა დაიკარგოს საერთო ჟურნალისტიკის მიმართ. და ახლა მე ხშირად ვფიქრობ ხოლმე ბოლო დღეებში, რომ ჩვენ ვინცთვისაც სტანდარტი არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი, ნდობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესე იგი უნდა გაფაციცებული ყურადღებით ვიმუშაოთ და ყველაფერი უნდა ვაკეთოთ სწორედ იმ პასუხისგებლობის შეგრძნებით, რომ ვიღაცამ უნდა გადაარჩინოს ნდობა ჟურნალისტების მიმართ. იმიტომ რომ რეგიონებში ისეთი ამბები ხდება, რომ ნებისმიერ ჩვენ კოლეგას, ძალიან კარგ ჟურნალისტს შეიძლება დაემართოს რაღაც ისეთი, რასაც თვითონაც ვერ წარმოიდგენია, იმიტომ რომ ძლიერი წესი. როგორ წარმოგიდგენიათ აი ამის აღკვეთა, რადგან მწვავდება პოლიტიკური პროცესები და აი ესეთი შემთხვევებიც მწვავდება? არა, მე პირდაპირ გეტყვით. პრაქტიკულად ყველა შეხვედრაზე, ყველგან სადღაც კი რაიმე ხდება, ასეთი ადამიანები თავს იჩენენ ხოლმე. არა, მე ხე გულწრფელად გეტყვით ჩემ აზრს, რომ მე არ ველოდები, რომ არჩევნებამდე ეს შეწყდება. მაშინ სადამდე შეიძლება ჩვენ არა გვაქვს ძალა. ხო, აი სადამდე მივიდეს პროცესი, ალბათ იქამდე, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს დაატოვებინონ სტანდარტის ფარგლები და ბევრი ადამიანი წარმოაჩინონ საზოგადოების წინაშე იმ სახით, რასახითაც ჩვენ არ ვისურვებდით, რომ საზოგადოებამ გნა ხოს. აი მე ვამბობ, რომ ნებისმიერ ჩვენგანს ეს საფრთხე ემუქრება. ასე იქნება თუ ისე იქნება, ეხლა შეიძლება კონკრეტული მედია ჯგუფის თუ არ ვიცი რაღაც წარმონაქმნის ჟურნალისტი ჩვენამდე ვერ მოვიდეს, მაგრამ სადაც ისინი მიდიან, იქ ძალიან სერიოზულ პრობლემებს უქმნიან ადამიანებს და შეიძლება ჩვენც რაღაცნაირად წნეხის ქვეშ აღმოჩნდეთ, იმიტომ რომ სერიოზული ომი არის გაჩაღებული ჟურნალისტების წინააღმდეგ და სწორედ მიზანი ეს არის, რომ ჩვენ წარმოვჩინდეთ ისეთ სახით საზოგადოების წინაშე, რომ ნდობა ჩვენს მიმართ აღარ იყოს და ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად
უნდა ვცადოთ რომ რა შეიძლება მეტი გავმაგდეთ იმ ველზე სადაც ჩვენს მიმართობა არის და სადაც ჩვენ ისევ და ისევ შევინარჩუნებთ სტანდარტს არ ვიცი ეს ჩვენი კოლეგების გასაგონადაც ვამბობ რეგიონებში იმიტომ რომ ეხა ყველა უნდა ვიყოთ ერთად აი ამ პირველი ჯგუფის ჟურნალისტები რომლებისთვისაც სტანდარტი მნიშვნელოვანია თუმცა ეს გასაშუქებელი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანი პროცესები და ჩვენ ამიტომ ამას არაფერი არ შეაჩერებს უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ პირველი პრიორიტეტი ჩვენთვის არის საზოგადოების ნდობის შენარჩუნება. ამიტომ რაც არ უნდა სურვილი ქონდეს ნებისმიერ ჩვენ კოლეგას, რომ უხეშად მიმართოს იმას, ვინც ხელს უშლის, ან დავთქვათ, რა ვიცი, რაღაც ისეთი გააკეთოს, რაცაც იმ წუთას გული ეუბნება, არ უნდა გააკეთოს არავითარ შემთხვევაში და მაქსიმალურად უნდა იფიქროს საზოგადოებაზე და თავის ფუნქციაზე. ჩვენ უნდა გადავარჩინოთ ჟურნალისტიკა ეხლა სანამ არის ესეთი რთული პერიოდი. და შემდეგ როცა ეს რთული პერიოდი გადაივლის, როგორ უნდა ავიცილოთ თავიდან ჩვენ ჟურნალისტებმა ის, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ არ გაიცვალოს როლები, ანუ არ მოხდეს ისე, რომ ის სახები, ვინც არის დღევანდელი ხელისუფლებისთვის მისაღები დარჩნენ თამაშგარე მდგომარეობაში და მოვიდნენ ახალი სახები, რომლებიც თქვა შემდეგი ხელისუფლებისთვის იქნება მისაღები. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ამისთვის, როგორ ფიქრობთ? ხოჭერს ესეთი ჩანაცვლება მოხდა უკვე ჩვენს თვალწინ, ეს იყო ძალიან სამარცხვინო ამბავი, მაგრამ ეს მოხდა და ნამდვილად მეც მიფიქრია ბევრჯერ იმის შესახებ, რომ თქვა ეს ადამიანები, რომლებიც ახლა არიან ნაციონალური ტელევიზიების პროდიუსერები და მთავარი პროდიუსერები და სახეები შემდეგი ხელისუფლების შემთხვევაშიც შესაძლებელი ისევ დარჩნენ სახეებად და თავარ პროდიუსერებად. არ ვიცი როგორ მე არ ვიცი ესენი დარჩებიან თუ სხვამოვლენ. მე გულისხმობ დაყოფას ჟურნალისტების ხელისუფლებისთვის მისაღებ ჟურნალისტებად, ვისაც მუდმივად აქვს სამუშაო, მაგრამ მუშაობენ ხელისუფლებაზე და იმ ჟურნალისტებად, ვინც სამუშაოს გარეშე რჩებენ, მხოლოდ იმიტომ რომ არ არის მისაღები. თეორიულად საზოგადოება უნდა იყოს მხოლოდ ამის გარანტი, რომ მან უნდა მოითხოვოს ჟურნალისტებისგან სიმართლე და არა პროპაგანდა. ზღვარი გადის აქ. ზღვარი გადის იქ, ვინ ეუბნება საზოგადოებას სიმართლეს და ვინ აწვდის მას პროპაგანდას. ამიტომ საზოგადოება უნდა იდგეს სადარაჯოზე, რომ სიმართლეს დაარქვა სიმართლე და პროპაგანდას პროპაგანდა და მოითხოვოს ჟურნალისტებისგან სიმართლე. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენც უნდა ვიყოთ ფხიზლად და ჩვენც მაქსიმალურად უნდა ვეძებოთ, რომ რაც შეიძლება გავაფართოთ ის სივრცე, სადაც იქნება სიმართლე და არ იქნება პროპაგანდა. ხო და რა თქმა უნდა, ეხლა ხელისუფლებასაც ძალიან დიდი როლი აქვს იმ მხრივ, რომ მის ნებაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული. მაგრამ სწორედ აქედან გამომდინარე, დიახ, ხელისუფლების ნებაზე არის ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული. ეხლა სიტყვაზე ვენდოთ ადამიანს, გნებავთ დღევანდელი ოპოზიციის ლიდერს, რომ მერე ნუღა დასვა, ნუღა მეტყვით, რომ არასოდეს აღარ მითხათ, რომ აი ეხლა უნდა დაგაცადოთ ამ შეკითხვას არ დაგისვამ და ხომ აი ეხლა არ დასვა შეკითხვა. მე არ ვეთანხმები, მე მგონია რომ მართლა ყოველთვის არის შეკითხვის დრო, ოღონდ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, ისევ და ისევ ამბობ, რომ სტანდარტით შევინარჩუნოთ ნდობა. ეხლა თუ ჩვენ ისეთ რამეს გავაკეთებთ, რომ საზოგადოებას ჩვენ ცალკე გადავიკიდებთ, კიდე და სხვების თავის მხრივ გადაიკიდებენ, მაშინ უბრალოდ პროფესია ჩვენი პროფესიიდან არაფერი არ დარჩება. მე ყოველთვის ფიქრობ იმ ადამიანებზე, რომლებიც ენდობიან ჟურნალისტებს და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მაქვს ამ განცდებთან. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. იანთაძე პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალაც საათამდე გემშვიდობით, გმადლობ რომ გვიყურებთ.